ტოქ-შოუ თემა მუშაობა განაახლა. მოახლოებულ ადგილობრივ არჩევნებთან დაკავშირებით ჩვენი გადაცემები ძირითადად საარჩევნო თემატიკას დაეთმობა, თუმცა მასთან ერთად აქტიურად გავაშუქებთ საზოგადოებისთვის მნიშვნელოვან და საინტერესო თემებს. დღევანდელი ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილის სტუმარი გახლავთ ფოთის 70-ე საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის მოადგილე მარიკა გაწერელია. მოგესალმებით ქალბატონო მარიკა, დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. მოგესალმებით, მადლობას მოგახსენეთ სტუდიაში მოწვევისათვის. დღეს მდგომარეობით რამდენი ამომრჩეველია ფოთში? დღეს მდგომარეობით ფოთში 41,323 ამომრჩეველი. წინა წლებისგან განსხვავებით, როცა ფოთში 5 მაჟორიტარული ოლქი იყო, წლევანდელ არჩევნებში მოსახლეობას 10 მაჟორიტარის არჩევა მოუწევს. რა პრინციპით მოხდა მაჟორიტარული ოლქების დაყოფა? მოგახსენებ, წინა წლებში იყო 5 მაჟორიტარული ოლქი, ეხლა გვაქვს 10 მაჟორიტარული ოლქი. თვითმმართველი ქალაქის საკრებულო შედგებოდეს იქნება პროპორციული სისტემით არჩეული 15 წევრისაგან და მაჟორიტარული სისტემით არჩეული 10 წევრისაგან. აქ პრინციპის შემდგომში მდგომარეობს თითოეულ მაჟორიტარულ ოლქი მიახლოებით თანაბარი რაოდენობის ამორჩეველი ეყოლება და პრინციპი მხოლოდ ეგ არის. გასაგებია. საარჩევნო სიები არის თუ არა დაზუსტებული და ცვლილებების შეტანა როდემდეა შესაძლებელი? გუშინ მოგეხსენებათ პირველი სხდომები გაიმართა და გადავეცით უბნებს ამორჩეულთა ერთიანი კედლის სია. აქ სიები არის 41,323 ამორჩეველი ყავს დღის მდგომარეობით, მაგრამ სიები დაზუსტებული არ არის. აქვე მინდა გითხრათ, რომ ნებისმიერ მოქალაქეს შეუძლია საკუთარი თავი გადაამოწმოს სიაში არის თუ არა, მისი მონაცემები ზუსტად არის თუ არა. აგრეთვე ნებისმიერ ამომრჩეველს შეუძლია საკუთარი ოჯახის წევრების შესახებ ინფორმაცია მოიციოს. თავისუფლად შეუძლია ეს მოხდეს გადამოწმება როგორც საუბნო საარჩევნო კომისიაში, ასევე საოლქო საარჩევნო კომისიაში. აქვე მინდა გითხრათ, რომ CSKO-ს აქვს თავისი ვებსაიტი, სადაც შეუძლია ნებისმიერ მოქალაქეს შევიდეს, პირადობის მონაცემის საფუძველზე შეამოწმოს არის თუ არა სიაში, სად აძლევს ხმას, აქვე არის მითითებული უბნის რუკები თუ სად მდებარეობს შესაბამისი უბანი, სადაც ხდება ხმის მიცემა. თუ კი არ არის მისი მონაცემები სიაში შეტანილი, შეუძლია მოგმართოს ან საუბნო საარჩევნო კომისიას, ან ჩვენ საოლქო საარჩევნო კომისიას და 3 ოქტომბრის ჩათვლით მოვახდენთ სიებში ცვლილების შეტანას. გასაგებია. გუშინ დასრულდა საბუთების წარდგენის ვადა. რამდენი მერობის კანდიდატი დარეგისტრირდა და ასევე რამდენი მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი არის დარეგისტრირებული 70-ე საოლქო საარჩევნო კომისიაში? გუშინ ამოიწურა საარჩევნო სუბიექტების რეგისტრაციის ვადა. მინდა გითხრათ, რომ 52 მაჟორიტარი კანდიდატი დარეგისტრირდა, აქედან ერთი არის საინიციატივოდ დარეგისტრირებული. მერობის კანდიდატები დარეგისტრირდა 7 კანდიდატი, მოგახსენებთ, ვახტანგ დარწმუნიძე, საარჩევნო ბლოკი ბაქრაძე უგულავა, ევროპული საქართველო, ოთარ ხარჩილავა, საარჩევნო ბლოკი დიმიტრი ლორთქიფანიძე, კახა კუკავა, დემოკრატიული მოძრაობა, თავისუფალი საქართველოდან, მაკა ჯინჯოლია, საარჩევნო ბლოკი ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, მაია ჩხარტიშვილი, დავით არხანმოურავი, ირმა ინაშვილი, საქართველოს პატრიოტთა ალიანსიდან, ინგა ჭანტურია, საარჩევნო ბლოკი გიორგი ვაშაძე, ერთობა ახალი საქართველო, თენგიზ ხოვრფერია, პროგრესული დემოკრატიული მოძრაობა და გოჩა კურთხელია, ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო. აქედან მინდა გითხრათ, რომ ორ მათგანს საარჩევნო ბლოკი გიორგი ვაშაძე, ერთობა ახალი საქართველო და პროგრესული დემოკრატიული მოძრაობას მხოლოდ მერობის კანდიდატები ყავს წარდგენილი. გასაგებია და სულ 3 ქალი კანდიდატი დარეგისტრირდა. დიახ, სულ 3 ქალი კანდიდატი დარეგისტრირდა მერობის კანდიდატად. მაჟორიტარი დეპუტატები. მაჟორიტარები, როგორც გითხარით, დარეგისტრირდნენ 52. აქვე ჩვენ თქვით, რომ 10 მაჟორიტარული ოლქი გვყავს. პირველ მაჟორიტარულ ოლქში კუნძულ ერთში დარეგისტრირდა 6 მაჟორიტარი კანდიდატი. ესენი არიან საარჩევნო ბლოკი ბაქრაძე უგულავა, ევროპული საქართველოდან ალექსანდრე როგავა, საარჩევნო ბლოკი დიმიტრი ლორთქიფანიძე, კახა კუკავა, დემოკრატიული მოძრაობა, სილოვანი გვასალია, საარჩევნო ბლოკი ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, მორის ჯანჯღავა, დავით არხანმოურავი, ირმა ინაშვილი, საქართველოს პატრიოტთა ალიანსიდან, მამუკა გობეჩია, შენების მოძრაობიდან ალექსანდრე თოფურია, ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოდან დავით ესებუა. კუნძული 2 მაჟორიტარულ ოლქში დარეგისტრირდნენ 5 მაჟორიტარი კანდიდატი. საარჩევნო ბლოკი ბაქრაძე უგულავა, ევროპული საქართველოდან კონსტანტინე მესხი, საარჩევნო ბლოკი ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, ანა ჯოჯუა, დავით არხანმოურავი, ირმა ინაშვილი, საქართველოს პატრიოტთა ალიანსიდან, ბიძინა თაუბერიძე, შენების მოძრაობა, იაგორ თავართქილაძე, ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო, აპოლონი ფშალავა. კუნძული 3-ში დარეგისტრირდა საარჩევნო ბლოკი ბაქრაძე უგულავა, ევროპული საქართველო, გიორგი შამუგია,
საარჩევნო ბლოკი დიმიტრი ლორთქიფანიძე, კახა კუკავა, დემოკრატიული მოძრაობა, თავისუფალი საქართველოს, ზაზა ნიკოლაიშვილი, საარჩევნო ბლოკი ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, ლანა რობაქიძე, დავით არხანმოურავი, ირმა ინაშვილი, საქართველოს პატრიოტთა ალიანსი, უშანგი გეგენავა, შენების მოძრაობიდან ლევან მაშავა, ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს, თორნიკე შონია. ცენტრში მეოთხე მაჟორიტარულ ოლქში დარეგისტრირდნენ საარჩევნო ბლოკი ბაქრაძე უბულავა ევროპული საქართველოსთან ლინერი კუჭუხიძე, საარჩევნო ბლოკი დიმიტრი ლორთქიფანიძე, კახა კუკავა, დემოკრატიული მოძრაობა, თავისუფალი საქართველოს, თორნიკე ხარჩილავა, საარჩევნო ბლოკი ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, ანა კანდელაკი, დავით არხანმოურავი, ირმა ინაშვილი, საქართველოს პატრიოტთა ალიანსის, ზურაბ ხორავა, ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოსთან დავით კვიციანი. ცენტრის მეხუთე მაჟორიტარულ ოლქში დარეგისტრირდნენ საარჩევნო ბლოკი ბაქრაძე უბულავა ევროპული საქართველოს, თენგიზი კუკუტარია, საარჩევნო ბლოკი დიმიტრი ლორთქიფანიძე, კახა კუკავა, დემოკრატიული მოძრაობა, დონარა მუქერია, საარჩევნო ბლოკი ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან თეიმურაზ შურღაია, შენების მოძრაობა ვასილ დანელია, ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს, ოლეგი ნაჭყებია. მალთაყვაებში დარეგისტრირდნენ საარჩევნო ბლოკი ბაქრაძე უბულავა ევროპული საქართველოსთან ხვიჩა ხონტი, საარჩევნო ბლოკი დიმიტრი ლორთქიფანიძე, კახა კუკავა, დემოკრატიული მოძრაობა, თავისუფალი საქართველოს, თენგიზ ჩაკვეტაძე, დავით არხანმოურავი, ირმა ინაშვილი, საქართველოს პატრიოტთა ალიანსი, მალხაზ ბუკია, საარჩევნო ბლოკი ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, გიგა მიქავა, ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოსთან ბექა ვაჭარაძე. მალთაყვის მეშვიდე მაჟორიტარულ ოლქში დარეგისტრირდნენ საარჩევნო ბლოკი ბაქრაძე უბულავა ევროპული საქართველოს, ჯუნა სიჭინავა, საქართველოს საარჩევნო ბლოკი დიმიტრი ლორთქიფანიძე, კახა კუკავა, დემოკრატიული მოძრაობა, თავისუფალი საქართველოს, გელა მექვაბიშვილი, საარჩევნო ბლოკი ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, ლაშა გოგობერიშვილი, ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს, ზვიადით გებუაძე. მალთაყვა ლაში დარეგისტრირდა საარჩევნო ბლოკი ბაქრაძე უბულავა ევროპული საქართველოს, გიგა გვასალია, საარჩევნო ბლოკი ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, თამარი კაკულია, დავით არხანმოურავი, ირმა ინაშვილი, საქართველოს პატრიოტთა ალიანსი, როზა ვეკოა, შენების მოძრაობა, კახაბერ ბუსქანძე, ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს, თორნიკე კირთაძე. ნაბადაში მეცხრე მაჟორიტარულ ოლქში დარეგისტრირდა საარჩევნო ბლოკი ბაქრაძე უბულავა ევროპული საქართველოსთან, გოჩა ფირცხალავა, საარჩევნო ბლოკი ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, დოკა ბაღათურია, შენების მოძრაობა, მერაბი სიმონია, ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს, მალხაზი ფოჩხოა. საინიციატივო ჯგუფიდან დარეგისტრირებულია დავით ბასილაია. მეათე მაჟორიტარულ ოლქში ნაბადაში დარეგისტრირდა საარჩევნო ბლოკი ბაქრაძე უბულავა ევროპული საქართველოს, ირაკლი დუნდუა, საარჩევნო ბლოკი დიმიტრი ლორთქიფანიძე, კახა კუკავა, დემოკრატიული მოძრაობა, თავისუფალი საქართველოს, ირმა ინაშვილი, საარჩევნო ბლოკი ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, დავითი ცხომარია. დავით არხანმოურავი, ირმა ინაშვილი, საქართველოს პატრიოტთა ალიანსი, ნანა გადელია, შენების მოძრაობიდან ცეზარ წულაია, ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს, სამსონი კუტალია. პარტიებს რაც შეეხება, აქვე მინდა გითხრათ, რომ განაცხადი შემოიტანა 9 პარტიამ, დარეგისტრირება მოხდა 8 პარტიის, ერთ-ერთ პარტიას მოქალაქე და პოლიტიკური გაერთიანება ქართული დემოკრატიული მოძრაობას დაუდგინდა ხარვეზი, რის სახელმწიფოებად. რა ხარვეზი დადგინდა და რა ვადაეძლევათ მათ ამ ხარვეზის გამოსასწორებლად? კი ბატონო, პარტიული სია წარადგინეს, რომელსაც აქტა სააღრიცხვო ბარათები, კანონის თანახმად პარტიულ სიასთან უნდა ერთვოდეს კანდიდატის ორი სააღრიცხვო ბარათი თავისი ფოტოსურათი და პირადობის ასლით. ეს ხარვეზი ჰქონდათ მათ, ხარვეზის აღმოსაფრთხებლად მიეცათ 2 დღის ვადა, ხვალ იწურება ეს ვადები და ველოდებით იმედია საბუთებს დროულად შემოიტანებენ. ამის შემდგომ მოხდება მათი დარეგისტრირება, თუ კი ხარვეზი აღმოიფხვრება. გასაგებია. რამდენი საარჩევნო უბანი ფუნქციონირებს ფოთში, რა ევალება საუბნო კომისიებს და რას აკეთებენ ისინი უბნებზე? 32 საუბნო საარჩევნო 32 უბანი გვაქვს ჩვენს ოლქში. საუბნო საარჩევნო კომისიები, როგორც მოგეხსენებათ, გუშინ დაუშეუდგენ მუშაობას, პირველი სხდომები ჩატარდა. ავირჩიეთ ხელმძღვანელი პირები, იმისათვის, რომ უბანმა ფუნქციონირება შეძლოს, აუცილებელია ყავდეს მას თავმჯდომარე მოადგილე მდივანი, რომელთაც თავთავიანთი ფუნქციები გააჩნიათ. საუბნო საარჩევნო კომისია ხელს უწყობს არჩევნების ჩატარებას, ამორჩეულთა სიების გადამოწმებას, გუშინ მათ დაურიგდათ ამორჩეულთა ერთიანი სია, დაურიგდათ ამორჩეულის ბარათები, რომელიც დაურიგდება მათ უბანში შემავალ ამორჩეულებს. თითოეული მოქალაქე გადაამოწმებს სიაში როგორ არის მისი მონაცემები, თუ კი რომელიმე მათგანს არ მიუვა ამორჩეულის ბარათი, რაზეც ცოტა ხნის წინ ვისაუბრეთ, შეუძლიათ მიმართონ შესაბამის საუბნო საარჩევნო კომისიას ან საოლქო საარჩევნო კომისიას და მოხდება მათი სიაში შეყვანა. აგრეთვე მინდა გითხრათ, რომ ისინი მოახდენენ, მოგეხსენებათ, რომ საუბნო საარჩევნო კომისია ახდენს გადასატანი ყუთის ფორმირებას, ეს შეეხება ავადმყოფებს, რომლებიც ვერ ახერხებენ არჩევნების დღეს საუბნო საარჩევნო კომისიაში მისვლას.
ხოლო ზუსტად საუბნო საარჩევნო კომისია უზრუნველყოფს, რომ მოახდინოს გადასატანი ყუთის ფორმირება, რომლის საშუალებითაც მოხდება თითოეულმა ამორჩეულმა, რომელიც ვერ ახერხებს უბანზე მისვლას, ხმა მიცეს შესაბამის კანდიდატს. გასაგებია. საუბნო საარჩევნო კომისიის წევრები გაივლიან თუ არა ტრენინგებს? აუცილებლად საუბნო საარჩევნო კომისიის წევრები რამოდენიმე ეტაპად გაივლიან ტრენინგებს. პირველ ეტაპზე გაივლის სავარაუდოდ ყველა კომისიის წევრი ტრენინგ, შემდგომ მოხდება ხელმძღვანელი პირების ტრენინგი და ამის შემდგომ აუცილებლად ყოველთვის ხდება იმიტირებული არჩევნების დღის პროცესის გავლა. საუბნო საარჩევნო კომისიის წევრები ინტენსიურად ესწრებიან და შესაბამის განათლებას ღებულობენ. გასაგებია. როგორ ხდება ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციებისა და მედიის დარეგისტრირება, რომ არჩევნების მიმდინარეობას დააკვირდნენ? ადგილობრივ არასამთავრობო ორგანიზაციებს თუ კი სურვილი აქვს, რომ მოახდინოს დაკვირვება მხოლოდ და მხოლოდ ერთ ოლქში, მაშინ შესაბამის საოლქო საარჩევნო კომისიას უნდა მიმართოს განცხადებით არჩევნების დღემდე არაგვიანის მე-10 დღისა, ჩვენ შემთხვევაში არის 11 ოქტომბერი, მიმართავს განცხადებით, განცხადებასთან უნდა ერთოდეს წესდება, სადაც აუცილებელი ჩანაწერი უნდა იყოს გაკეთებული, რომ აკეთებს არჩევნებზე დაკვირვების მონიტორინგს და ადამიანთა უფლებების დაცვას, უნდა იყოს 1 წლის ფუნქციონირების მაინც უნდა კონდეს. ამის შემდგომ თუ კი საბუთები წესრიგში ექნება და ესენი ნოტარიულად დამოწმებული იქნება, გადაწყო 5 დღის ვადაში მიიღებს საოლქო საარჩევნო კომისია მისი დარეგისტრირების საკითხს. ამის შემდგომ ხდება საუბნო საარჩევნო კომისიებზე მათი დამკვირვებლების სიის წარდგენა. რაც შეეხება პრესისა და პრესის წარმომადგენლებს, არჩევნების დღემდე 3 დღით ადრე შეუძლიათ მიმართონ შესაბამის საოლქო საარჩევნო კომისიას, 1 დღის ვადაში მოხდება მათი აკრედიტაციის გავლა და 1 დღის ვადაში მიეწოდებათ მათ თავიანთი აკრედიტაციის მოწმობები. გასაგებია. იგეგმება თუ არა საოლქო საარჩევნო კომისიაში რაიმე პროექტის განხორციელება? როგორც მოგეხსენება, ცენტრალური საარჩევნო კომისია ძალიან აქტიურად არის საგანმანათლებლო პროექტებში ჩართული. ჰქონდა ესეთი პროექტი ვესაუბროთ ამ ამორჩევლებს, რომელიც რამოდენიმე ხნის წინ ჩატარდა. ეხლა უკვე გეგმავს იგივე აქციას, უნდა გავიდეთ მოსახლეობაში, რომლებიც შეძლება გადაამოწმონ თავიანთი თავი, მაქსიმალურ ინფორმაციას მივაწვდით ამასთან დაკავშირებით. ეს იქნება აქცია იპოვე შენი თავი, იპოვე შენი უბანი. დავეხმარებით ნებისმიერ ამორჩეულს, ვისაც სურვილი ექნება, გადავამოწმებდეთ თავიანთი თავი, სიაში არიან თუ არა. გასაგებია და ბოლოს რას ურჩევდით ამ ამორჩეულს? ამორჩეულებს ურჩევდით, რომ აქტიურად დღეიდანვე ჩაერთონ პროცესებში, შემდგომ გართულება, რომ თავიდან ავირჩიოთ, იქნებიან თუ არა სიაში ყველაზე მთავარი პრობლემა არის ეს, რომ სიების ფორმირება, თხოვთ თვითონვე ამორჩეულებს დაგვეხმარონ, რომ გადაამოწმონ თავიანთი თავი, თავიანთი ოჯახის წევრების შესახებ ინფორმაცია და დროულად მოახდინონ რაიმე ხარვეზი თუ კი არსებობს ამის აღმოფხვრა, რაშიც დავეხმარებით, მაგრამ ვადები არის მცირე, 3 ოქტომბრამდე უნდა მოახერხონ, რომ მიმართონ შესაბამის საუბნო ან საოლქო საარჩევნო კომისიას. დიდი მადლობა ქალბატონო მარიკა სტუდიაში მობრძანებისთვის. ახლა კი ჩვენს გადაცემაში რეკლამის დროა, ჩვენ ეთერში რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით. საარჩევნო ადმინისტრაცია შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ამომრჩევლებს 21 ოქტომბრის არჩევნებისთვის სხვადასხვა სერვისს სთავაზობს. ფიზიკური შეზღუდვის მქონე ამომრჩევლებს ადაპტირებულ უბნებზე ხმის მიცემის სპეციალურ კაბინას. უსინათლო ამომრჩევლებს ბიულეტენის შესავსებ ჩარჩო ფორმას. მცირე მხედრულ ამომრჩევლებს გამადიდებელ ლინზას. ყრუს მენადაქვეითებულ და მხარდაჭერის მიმღებ ამომრჩევლებს ხმის მიცემის პროცედურების ამსახველ პოსტერს. უსინათლო და მცირე მხედველი პირებისთვის ცესკოს ვებგვერდი ადაპტირებულია. ყრუ და მენადაქვეითებულ პირებს ინფორმაციის მიღება ცესკოს სატელეფონო ცენტრში ვიდეო ზარის განხორციელებით შეუძლიათ. საუბნო საარჩევნო კომისიების 47,000-ზე მეტი წევრი გადის სწავლებას შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ამომრჩევლებთან საუბრის ეტიკეტისა და ქცევის ნორმების შესახებ. ცესკო, დემოკრატიის სერვისი.
ჩვენ კვლავ ეთერში ვართ და ჩვენი გადაცემის მეორე ნაწილის სტუმარია ფოთის საგანმანათლებლო რესურს ცენტრის უფროსი ბატონი გოჩა ქორქია. დიდი მადლობა ბატონო გოჩა სტუდიაში მობრძანებისთვის. ახალი სასწავლო წელი 15 სექტემბერს დაიწყო. რამდენი პირველი კლასელი გვყავს წელს ქალაქში? დაურიგდათ თუ არა მათ ბუქები და რა სიახლეებია ზოგადად ამ სასწავლო წელს? წელს 15 სექტემბერს საქართველოს ყველა საჯარო და კერძო სკოლაში დაიწყო უკვე ახალი 2017-18 სასწავლო წელი. მე მინდა ვისარგებლო თქვენი ეთერით და მივულოთ ახალი სასწავლო წლის დაწყება ჩვენი ქალაქის ყველა მოსწავლეს, მათ მშობლებს, პედაგოგებს, სკოლებს და მშვიდობიანი, წარმატებული და სასიამოვნო სიახლეები დატვირთული სასწავლო წელი უსურვო. ყველაზე მნიშვნელოვანი სასწავლო წლის დაწყებისას მოგვეხსენებათ არის პირველკლასელები, რადგან ეს არის ის ადამიანები, რომლებიც პირველად შემოდიან სკოლაში და განსაკუთრებული მოლოდინები აქვთ მათ მშობლებს, სკოლებისა და პედაგოგებისაგან. წელს 596 პირველი კლასელი იყო დარეგისტრირებული ჩვენი ქალაქის საჯარო და კერძო სკოლაში. ყველა მათგანი გამოცხადდა 15 სექტემბერსვე. თითოეულ მოსწავლეს გადაეცა სახელმძღვანელოების კომპლექტი და აგრეთვე პორტაბელური კომპიუტერები. მოსწავლეებისათვის, პირველი კლასელებისათვის პორტაბელური კომპიუტერების გადაცემის პროგრამა უკვე მე რამდენი წელია ძალიან წარმატებით მუშაობს და უკვე მეოთხე წელია არა მხოლოდ პირველ კლასელებს ეძლევათ განათლებისა და მეცნიერების სამინისტროსაგან ბუქები, არამედ მათი კლასის ხელმძღვანელებსაც და წელს 25 კლასის ხელმძღვანელიც ისარგებლებს პორტაბელური კომპიუტერით და მოსწავლეებთან ერთად ექნებათ საშუალება უფრო საინტერესო და სახალისო გახადონ სასწავლო პროცესი. აი სიახლეებზეც რო გვესაუბრეთ. რამდენიმე მნიშვნელოვანი სიახლეა, რომელსაც მოსწავლეებს თავაზობთ წელს განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო და პირველი და უმნიშვნელოვანესი სიახლეა თავისუფალი გაკვეთილები, რომლებსაც პედაგოგები შესთავაზებენ მოსწავლეებს წელს უკვე განსხვავებულ ფორმატში და ეს იქნება განსხვავებული ტიპის არაფორმალური აქტივობები. კერძოდ თავისუფალი გაკვეთილები წარიმართება 4 ძირითადი მიმართულებით. ეს არის სპორტი, ეს არის წიგნიერება, ეს არის კულტურა და ხელოვნება და ეს არის შემბეცნებით ინტელექტუალური მიმართულებები. სკოლა თავად ირჩევს კონკრეტულ მიმართულებას, ამზადებს საგრანტო პროექტს და განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო საუკეთესო საგრანტო პროექტს დააფინანსებს 3000 ლარის ოდენობით თანხით და უკვე სკოლას შესაძლებლობა ეძლევა ამ პროექტის ფარგლებში განახორციელოს ეს აქტივობები. აი ამ კონკრეტული საგრანტო დაფინანსებიდან მიღებული თანხის მესამედი ნაწილი გადაეცემა იმ პედაგოგებს, რომლებიც უშუალოდ ჩართული იქნებიან ამ პროექტში, მესამედი სკოლის ადმინისტრაციას, ხოლო დარჩენილი თანხებით კი სკოლა შეიძეს იმ რესურსებს, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ამ აქტივობების განსახორციელებაში. გასაგებია, აი როგორ ხდება სახელმძღვანელოების დარიგება? სახელმწიფო უკვე მე რამდენი წელია ახორციელებს მოსწავლეებისათვის სახელმძღვანელოების უფასოდ უსასრეთულ გადაცემის პროგრამას. ყველა მოსწავლე პირველიდან მე-12 კლასის ჩათვლით ღებულობს სახელმძღვანელოების კომპლექტს. ძალიან საინტერესოა და საზოგადოებაში სხვადასხვა ტიპის შეკითხვებია თუ როგორ ხდება მოსწავლეებისათვის ამ სახელმძღვანელოების დარიგება. ყოველი სასწავლო წლის ბოლოს სკოლა სპეციალური კრიტერიუმებით აფასებს მოსწავლეთა სახელმძღვანელობის ვარგისიანობას. მას შემდეგ, რაც სკოლა უკვე დაადგენს ვარგისის სახელმძღვანელობის რაოდენობას, თითოეული სკოლა თავის მონაცემთა ბაზაში ასახავს ამ სახელმძღვანელობის რაოდენობას და პარალელურად ასახავს აგრეთვე საჭირო სახელმძღვანელოების ოდენობას. საჭირო სახელმძღვანელოები, ანუ ეს სახელმძღვანელოებია, რომელიც განათლებისა და მეცნიერების სამინისტროსაგან სკოლას უნდა შეევსოს იმისათვის, რომ მოსწავლეებმა ამ სკოლაში სრულად მიიღოს სახელმძღვანელოები. პირობითად თუ სკოლას წინა წელს ჰქონდა 80 მე-12 კლასის სახელმძღვანელო, სასწავლო წლის ბოლოს შეფასდება ეს სახელმძღვანელოები, თუ მათგან 50 იქნება ვარგისიანი, სკოლა ბაზაში დააფიქსირებს, რომ 50 ვარგისია სახელმძღვანელო მომავალი სასწავლო წლის მე-12 კლასელებისათვის და მოითხოვს 30 სახელმძღვანელოს. ახალს, რომლითაც სამინისტრო შეუცებს სკოლას. ლიმიტირებული არ არის ეს სახელმძღვანელოები, თუ სკოლა ჩათვლის შეფასებისას სასწავლო წლის ბოლოს, რომ სახელმძღვანელოთა უდიდესი ნაწილი უკვე გამოყენებისათვის უვარგისია ახალი სასწავლო წლის მოსწავლეებისათვის, განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო ulimitot მას შეუცებს აი ამ დანაკლის სახელმძღვანელოებისად, იმისათვის, რომ სასწავლო პროცესი შეუფერხებლად წაიღოს. ბატონ გოჩა, რა მდგომარეობაა საჯარო სკოლებში, ჩაუტარდა თუ არა სარემონტო სამუშაოები და არის თუ არა დარჩენილი ისეთი სკოლები, რომლებიც რეაბილიტაციას საჭიროებს? პერიოდულად საგანმანათლებლო და სამეცნიერო ინფრასტრუქტურის სააგენტო ახორციელებს სკოლების რეაბილიტაციის პროგრამას ეტაპობრივად საჭიროებისა და პრიორიტეტების მიხედვით. ყველა საჯარო სკოლას თავისი პრობლემების გარკვეული იდენტიფიცირების შემდეგ ხდება ინფრასტრუქტურის სააგენტოს მიერ ამ სარეაბილიტაციო სამუშაოების ჩატარება. ყველა სკოლას სხვადასხვა ტიპის სარეაბილიტაციო სამუშაოები
უსრულდებათ წელს 2017-18 სასწავლო წლისათვის რამდენიმე სკოლაში განახორციელა ინფრასტრუქტურის სააგენტომ აღნიშნული სარეაბილიტაციო სამუშაოები. ეს სკოლებია ილია ჭავჭავაძის სახელობის მეხუთე საჯარო სკოლა, სადაც ძალიან დიდი სამუშაოები ჩატარდა, კერძოდ სკოლის ძირითადი კორპუსი და მეორე კორპუსიც გადაიხურა მთლიანად სახურავი სკოლისა, გამოიცვალა ყველა შესასვლელი კარი და სარეაბილიტაციო სამუშაოები სრულად ჩაუტარდა სრულ წერტილებს. ამჟამადაც მიმდინარეობს სარეაბილიტაციო სამუშაოები, ჯერ არ დასრულებულა, მაგრამ ეს სამუშაოები სასწავლო პროცესის მიმდინარეობას ხელს არ შეუშლის. აგრეთვე სარეაბილიტაციო სამუშაოები, კერძოდ ძველი წერტილების რეაბილიტაცია უტარდება ახლა ქალაქ ფოთის მეოთხე საჯარო სკოლას და ყველაზე მნიშვნელოვანი და მე ვფიქრობ მშობლების საინტერესოც იქნება რამდენიმე წელია ქალაქის მერვე საჯარო სკოლაში შეუძლებელი იყო ზამთრის პერიოდისათვის გათბობის სისტემის სრულად ამუშავება და ინფრასტრუქტურის სააგენტომ უკვე დაასრულა მერვე საჯარო სკოლის სარეაბილიტაციო სამუშაოები გათბობის სისტემისა და უკვე გაზიფიცირების მეშვეობით ზამთრის პერიოდში მერვე საჯარო სკოლის მოსწავლეებსაც ექნებათ შესაძლებლობა რომ კომფორტულ შვიდ გარემოში და ისეთ პირობებში ისწავლონ, როგორი პირობებიც ჰქონდა მანამ სხვა საჯარო სკოლებში. და ზამთრისთვის მზადება დაწყებულია? ზამთრისთვის მზადება დაწყებულია, დაახლოებით 2 კვირის წინ უკვე სკოლებმა ერთგვარი სატესტო სისტემა გაუშვეს გათბობის სისტემის, რამდენად შეუფერხებლად იმუშავებდა, თუ რაიმე კონკრეტული პრობლემა ჰქონდა ამ გატესტვის პროცესში სკოლას, გათბობის სისტემასთან დაკავშირებით, თითოეულ სკოლას ჰქონდა დავალება მიემართა განათლებისა და მეცნიერების სამინისტროსათვის და ინფრასტრუქტურის სააგენტო შესაბამისად იმ პრობლემებს და ხარვეზებს გამოუსწორებდა, ვიდრე დაიწყება უკვე ზამთრის პერიოდი. მინდა გითხრათ, რომ ჩვენი ქალაქის 11-ვე საჯარო სკოლაში ზამთრის პერიოდში გაზიფიცირებით გათბება სკოლები და ცენტრალური გათბობა მისცემს საშუალებას სკოლებს, რომ მოსწავლეებს არ შეაწუხოს ზამთრის პერიოდში სიცივე და არაკომფორტულად არ იგრძნონ თავი. გასაგებია, ბატონო გოჩა. მოდით ახლა ეროვნულ გამოცდებსაც შევეხოთ. კმაყოფილი ხართ თუ არა ფოთელი აბიტურიენტებით და რა შედეგი გვაქვს მონაცემებით როგორ იქნება? სასწავლო წლის ბოლოს ყველა საჯარო სკოლიდან ჩვენ გარკვეული სურათი გქონდა წარმატებული მოსწავლეებისგან და დიდი მოლოდინებით შედეგებთან დაკავშირებით. ეთიანი ეროვნული გამოცდები წელსაც ისევ როგორც წინა წლებში ფოთის საგამოცდო ცენტრმაც მიიღო ივანე ჯავახიშვილის სახელობის მესამე საჯარო სკოლაში დაახლოებით 400-ზე მეტი აბიტურიენტი იყო ფოთელი აბიტურიენტი, რომელმაც სკოლა დაამთავრა 2016-17 სასწავლო წელს და ეს აბიტურიენტები მონაწილეობას ღებულობენ ეთიანი ეროვნულ გამოცდებზე. შედეგები ზოგადად კონფიდენციალურია, იმდენად რამდენადაც თვითონ აბიტურიენტი იგებს რა ქულა მიიღო, რომელ უმაღლეს სასწავლებელში ჩაირიცხა, თუმცა ჩვენ აბიტურიენტებისაგან გვაქვს გარკვეული ინფორმაცია მიღებული და აბიტურიენტებისაგან მიღებული ინფორმაციით წელს საკმაოდ მაღალი შედეგი ჰქონდა ფოთელ აბიტურიენტებს, დაახლოებით 10%-იანი გრანტის მფლობელი გვყავს და რამდენიმე 70 და 50%-იანი და მინდა ეს ინფორმაციაც გავაჟღერო ეთიანი ეროვნული გამოცდების რანჟირებული, ანუ საერთო ერთიანი ჩარიცხული სიების მიხედვით ყველაზე მაღალი შედეგი საქართველოს მასშტაბით პირველი პოზიცია მაქვს მევხედველობაში ჩვენი ქალაქის მე-15 საჯარო სკოლის კურსდამთავრებულმა ნათია ინაძემ დაიმსახურა თავისი შედეგებით. ეს ინფორმაცია უბრალოდ აბიტურიენტისაგანაც ვიცით და ზოგადად ეს ინფორმაცია საზოგადოებისთვის უკვე ცნობილია. თუ შევაჯამებთ შედეგებს, შედეგები ძალიან დამაიმედებელია და დარწმუნებული ვარ, ტრადიციულად ჩვენი ქალაქის კურსდამთავრებულები წელსაც ასეთივე მაღალ შედეგებს გვიჩვენებენ. გასაგებია. ბატონო გოჩა, როგორ ჩაიარა მასწავლებლთა სასერტიფიკაციო გამოცდებებმა და ზოგადად როგორ ხდება პედაგოგისთვის სტატუსის მინიჭება? დიახ, ეს საკმაოდ საინტერესო საკითხია, იმიტომ რომ მასწავლებლის პროფესიაში შემოსვლის, პროფესიული განვითარებისა და კარიერული წესრიგის სქემის ფარგლებში უამრავი ცვლილება განიცადა აღნიშნულმა დოკუმენტმა. მინდა გითხრათ, რომ ყველა მოქმედ პედაგოგს, რომლებიც ამჟამად მუშაობს სკოლაში, იმთავითვე მიენიჭა პრაქტიკოსი პედაგოგის სტატუსი, თუმცა თითოეულ პედაგოგს სხვადასხვა ტიპის აქტივობებში ჩართვის შემდეგ შესაძლებლობა ეძლეოდა სქემაში დაწინაურებისა, ანუ პრაქტიკოსის სტატუსიდან გადასულიყო უფროსი მასწავლებლის სტატუსზე. პრაქტიკოსი პედაგოგიდან უფროსი მასწავლებლის სტატუსზე გადასვლის არაერთი გზა და საშუალება არსებობს. ერთ-ერთი გზა არის ეგრეთ წოდებული სასერტიფიკაციო გამოცდების ჩაბარება, სადაც პედაგოგმა თავისი საგნობრივი და პროფესიული კომპეტენცია უნდა დაადასტუროს. არსებობს სხვა საშუალებები, თუ საგნობრივი და პროფესიული კომპეტენციის გამოცდაზე პედაგოგი
ვერ დააგროვებს უფროსი მასწავლებლის სტატუსის შესაბამის კრედიტ-ფულას, მას ალტერნატიულად შეუძლია სხვა ტიპის აქტივობები განახორციელოს, ეს არის შიდა საკაკუთილო დაკვირვება, ეს არის სხვა ტრენინგებზე დასწრება, ეს არის ფასილიტატორისა და შეფასების ჯგუფის წევრობა და ასე შემდეგ. წელს მნიშვნელოვანი სიახლე გახდათ ის, რომ არ არსებობდა ეგრეთ წოდებული ჩაჭრილი პედაგოგი, ანუ ზღვარგადაულახავი პედაგოგი. პედაგოგი კონკრეტული ტესტური დავალების შესაბამისი ქულის შესაბამისად მიიღებდა გარკვეულ კრედიტ-ფულას. ანუ თუ წინა წლებში თუ 60%-იან ბარიერს პედაგოგი ვერ გადალახავდა, მას ჩაბარებულად საგანი არ ჩაეთვლებოდა და არანაირი კრედიტი არ მიენიჭებოდა, უკვე ახალი სქემის გათვალისწინებით პედაგოგს კრედიტ-ფულები პროპორციულად მიენიჭება იმისა, რამდენ ქულასაც მიიღებს. ანუ მისი ქულის შესაბამისად ხდება კონვერტაცია კრედიტ-ფულების საშუალებით. მინიმალური კრედიტ-ფულა არის 1 გამოცდისა, თუ პედაგოგი ტესტური დავალების 30%-ს გადალახავს, მას 1 კრედიტი მიენიჭება, თუ 40%-ს გადალახავს 4 კრედიტი მიენიჭება, თუ 50%-ს 7 და თუ უკვე პედაგოგი 60%-ს გადააჭარბებს, მას მაქსიმალური კრედიტი მიენიჭება. ანუ აქედან გამომდინარე, არ არსებობს შიში იმისა პედაგოგებისათვის, რომ მაქსიმალურ ქულას თუ ვერ მიიღებს, მას რაღაც გარკვეული პრობლემა შეექმნება. მას კონკრეტული ქულის შესაბამისი კრედიტის დაგროვების საშუალება აქვს და თუ უფროსი მასწავლებლის სტატუსის მისანიჭებლად ის გამოცდით ვერ დააგროვებს კრედიტების საკმარის რაოდენობას. მას აგერ აქვს სხვადასხვა აქტივობები, ალტერნატიული წლის მანძილზე განახორციელებს და სქემაში მაინც დაწინაურდება როგორც უფროსი მასწავლებელი. გასაგებია. და იმართება თუ არა მასწავლებლებისთვის რაიმე ტრენინგები? მინდა გითხრათ, რომ 1000 წლეულის გამოწვევის კორპორაციის ფარგლებში არსებობს ასეთი პროექტი, სკოლის დირექტორებისა და მასწავლებლების პროფესიული განვითარების პროექტები, სადაც პედაგოგები და დირექტორები პროფესიულ უნარჩვევებს გაივლიან გარკვეული მოდულ ტრენინგების საშუალებით. ეს პროგრამა სისტემატურად მიმდინარეობს და პროექტი 2016 წლიდან 2019 წლის ჩათვლით განხორციელდება ეტაპობრივად. ანუ ამ პროექტის ფარგლებში უკვე რამდენიმე მოდული პროექტისა გაიარა სკოლის დირექტორებმა ლიდერობა და ადმინისტრაციულ მართვაში და არა მარტო დირექტორებმა მიმდინარეობს საგნობრივი ტრენინგებიც. აი ახლა მინდა პედაგოგებს უთხრა და სკოლებს ალბათ ადმინისტრაციები ამ ინფორმაციას მიაწოდიან, უკვე 7-8 ოქტომბერს იწყება ისევ მეორე ეტაპი იმ პედაგოგებისა გადამზადებისა საგნობრივ კომპეტენციებში და ზოგად უნარჩვევებში, პროფესიულ უნარჩვევებში და პედაგოგებს მუდმივად ექნებათ საშუალება თავიანთი პროფესიული განვითარებისა, რომელიც ძალიან შეუწყოს მათ ხელს იმისათვის, რომ ახალ თანამედროვე მეთოდებთან მიმართებაში თანამედროვე და ძალიან ისეთი საინტერესო გაკვეთილები ჩაუტარონ მოსწავლეებს. გასაგებია, ბატონ გოჩა და ბოლოს რას დაამატებდით, რას ურჩევდით როგორც მოსწავლეებს, ასევე მასწავლებლებს? მე კიდევ ერთხელ ვილოცავ სასწავლო წელს ყველა მოსწავლეს. მინდა უსურვო მათ წარმატებები. მთავარი არის, რომ განათლების ხარისხზე ორიენტირებულმა სისტემამ სწორად იმუშაოს სკოლებში, რაც იმას ნიშნავს, რომ თითოეულმა მოსწავლემ მაქსიმალურად უნდა იგნოს პასუხისმგებლობა და თავიანთი აკადემიური ცოდნითა და შედეგებით თავიანთი სკოლისა და თავიანთი ოჯახისა და მშობლებისათვის ძალიან დიდი ეგრეთ წოდებული საფუძველი შეიქმნან იმისათვის, რომ შემდგომ ცხოვრებაში ძალიან წარმატებული და ძალიან შედეგიანი მომავალი შექმნან. მე მინდა განსაკუთრებით აგრეთვე დიდი მადლობა გადაუხადო ვისარგებლო შემთხვევით სკოლის ადმინისტრაციებს იმისათვის, რომ სწორედ მათი დიდი ძალისხმევისა და მონდომების შედეგია, რომ მათ შეუქმნენ მოსწავლეებსა და პედაგოგებს შინაარსიანი და ინფრასტრუქტურულად გამართული საგანმანათლებლო გარემო 15 სექტემბრისათვის, იმისათვის, რომ ჩვენი ქალაქის საჯარო და კერძო სკოლებს ორგანიზებულად და შეუფერხებლად წარემართათ ახალი სასწავლო წელი. დიდი მადლობა ბატონ გოჩა სტუდიაში მობრძანებისთვის. ახლა ჩვენს გადაცემაში რეკლამის დროა, რეკლამის შემდეგ კი ჩვენი გადაცემის სტუმარი იქნება საინფორმაციო ცენტრი ნატოსა და ევროკავშირის შესახებ დირექტორის მოადგილე გიორგი ფარეშიშვილი. საარჩევნო ადმინისტრაცია შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ამომრჩევლებს 21 ოქტომბრის არჩევნებისთვის სხვადასხვა სერვისს სთავაზობს. ფიზიკური შეზღუდვის მქონე ამომრჩევლებს ადაპტირებულ უბნებზე ხმის მიცემის სპეციალურ კაბინას. უსინათლო ამომრჩევლებს ბიულეტენის შესავსებ ჩარჩო ფორმას. მცირე მხედრულ ამომრჩევლებს გამადიდებელ ლინზას. ყრუს მენადაქვეითებულ და მხარდაჭერის მიმღებ ამომრჩევლებს ხმის მიცემის პროცედურების ამსახველ პოსტერს. უსინათლო და მცირე მხედველი პირებისთვის ცესკოს ვებგვერდი ადაპტირებულია. ყრუ და მენადაქვეითებულ პირებს ინფორმაციის მიღება ცესკოს სატელეფონო ცენტრში ვიდეო ზარის განხორციელებით შეუძლიათ. საუბნო საარჩევნო კომისიების 47000-ზე მეტი წევრი გადის სწავლებას შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ამომრჩევლებთან საუბრის ეტიკეტისა და ქცევის ნორმების შესახებ. ცესკო დემოკრატიის სერვისი.
ვაგრძელებთ გადაცემას და ჩვენი სტუმარია საინფორმაციო ცენტრი ნატოსა და ევროკავშირის შესახებ დირექტორის მოადგილე გიორგი ფარეშიშვილი. ჩვენ ვისაუბრებთ საქართველოს ევროკავშირის ურთიერთობებზე, უვიზო მიმოსვლებზე, პროცედურებსა და შედეგებზე. მოგესალმებით ბატონო გიორგი, დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის და აი რო გითხრათ, რა საქმიანობს ნატოსა და ევროკავშირის შესახებ საინფორმაციო ცენტრი მაყურებელს რომ მივაწოდოთ ინფორმაცია. მოგესალმებით, მივესალმები თქვენს მაყურებელს, ფოთელებს, ფოთის მოსახლეობას, იმ ადამიანებს, ვინც უყურებს ამ გადაცემას. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის და დაინტერესებისთვის. საინფორმაციო ცენტრი ნატოსა და ევროკავშირის შესახებ არაერთი წელია უკვე არსებობს. ეს გახლავთ სახელმწიფო უწყება, საჯარო სამართლის იურიდიული პირი, რომელიც არის სახელმწიფო მინისტრის აპარატთან ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის საკითხებში და ასე ერთობლივი ძალებით ვართ მაკოორდინებელი უწყება, როგორც იტყვიან, და ჩვენ აქტიურად ვუჭერთ იმ სახელმწიფოებრივ გზას, მხარს, რომელიც არის ნატოსა და ევროკავშირის სრულუფლებიან წევრობაზე და ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ ჩვენი მოსახლეობის ინფორმირებულობას, რომ ჩვენს თანამოქალაქეებს ჰქონდეთ ინფორმირებული არჩევანის გაკეთების საშუალება და მაქსიმალურად არჩევანი, რომელიც გულისხმობს ნატოში და ევროკავშირში გაწევრიანებას, ეს იყოს ინფორმირებული კიდევ ერთხელ ხაზს გავუსვამ და გათვითცნობიერებული მაქსიმალურად თუ სად მივდივართ, რა გზას ვადგავართ და რატომ არის ეს ალტერნატივა ჩვენი სახელმწიფოსთვის. გასაგებია. ვინ არიან საინფორმაციო ცენტრის სამიზნე ჯგუფები და რას აკეთებთ მათი ინფორმირებისათვის? როგორც უკვე აღნიშნე, მთელი საქართველოს მასშტაბით ჩვენ არაერთ შეხვედრას მართავთ. ჩემი დღევანდელი ყოფნა ფოთში სწორედ აღნიშნულ შეხვედრათა ციკლს უკავშირდება. ვცდილობთ, რომ როგორც დედაქალაქში ჩვენი მოსახლეობა იყოს ინფორმირებული, სხვადასხვა სამიზნე ჯგუფები, ისევე რეგიონებშიც, აქედან გამომდინარე ჩვენ მიზნად გვაქვს გასახული, რომ არ შეიძლება მეტი რეგიონი მოვიცვათ, ჩვენი წარმომადგენლობები არის სამეგრელოში, სხვადასხვა რეგიონში საქართველოსი. ვცდილობთ, რომ შევხვდეთ იმ ადამიანებს, რომლებიც თქვა შეიძლება თქვა სკეპტიკურადაც უყურებენ საქართველოს გაწევრიანებას ნატოსა და ევროკავშირში. აქვთ გარკვეული რაღაც მცარი წარმოდგენები ნებისმიერ დაინტერესებულ პირს, როგორც იქნებიან პედაგოგები, მოსწავლეები, სტუდენტები, როგორიც არიან საჯარო მოხელეები, იქნებიან სასულიერო პირები. ყველა იმ ადამიანს რომელსაც აინტერესებს და რომელსაც მნიშვნელოვანია ქვეყნისათვის ეს მეტად საჭირო და კიდევ ერთხელ ხაზგასმით მინდა აღნიშნო ალტერნატიულ გზად ჩვენი ქვეყნის განვითარებას. აქედან გამომდინარე, ჩვენ ღია ვართ ყველასათვის, ყველა დაინტერესებული პირისათვის და გვინდა რომ რაც შეიძლება მეტმა ჩვენმა თანამოქალაქემ გაიგოს სიმართლე ნატოსა და ევროკავშირზე, გქონდეს ინფორმაცია იმ სიკეთეზე, რასაც ვიღებთ ჩვენ ამ დიდი გაერთიანებებისგან და იმ წარმატებაზე, რომელიც წარმატება ჩვენს ქვეყანას აქვს აი ამ უმნიშვნელოვანეს გზაზე. რატომ არის მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნის ინტეგრაცია ნატოსა და ევროკავშირში? აი უფრო კონკრეტულად რომ ვისაუბროთ. როგორც უკვე თქვი და არაერთხელ გავიმეორებ, ეს არის ნამდვილად ალტერნატივა საშუალება ჩვენი სახელმწიფოების თვითმყოფადობის, ჩვენი კულტურის ფასეულობათა გამყარებისა და გაძლიერების ევროკავშირში გაწევრიანება. ეს შეიძლება და გამყარდება მხოლოდ და მხოლოდ ის, რომ ის ტრადიციები, ის ფასეულობები, ის ისტორიული წარსული, რომელიც ჩვენ გაგვაჩნია, ჩვენ უდიდესი კულტურის ცივილიზაცია, ჩვენ ფოთში ვართ, ფაზისში ვართ, რომელიც გახლავთ მსოფლიოს სწორედ ევროპული ცივილიზაციის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი კერა, როგორც საგანმანათლებლო კერა, აქედან გამომდინარე, არავისთვის არ არის უცხო, განსაკუთრებით ფოთელებისთვის თუ რა მნიშვნელობა აქვს განათლებას. ჩვენ კარგად ვიცით, რომ ისტორიულად ათენთან ერთად ფოთი, ათენის აკადემიასთან ერთად ფოთის ფაზისის აკადემია იყო მნიშვნელოვანესი მიმწოდებელი განათლების მსოფლიო ცივილიზაციის. აქედან გამომდინარე, ჩვენ მაქსიმალურად გვინდა, რომ ის ისტორიული პარალელები, რომელიც ყოველთვის იყო საქართველოსა და ევროპას შორის და ის, რომ საქართველოს სწორედ ევროპა არის, ჩვენ სწორედ იმ ევროპული კულტურისა და ცივილიზაციის ქვეყანა ვართ და ჩვენ არაფერ ახალს არ ვამბობთ, არაფერ ახალს არ გულისხმობთ. ეს არის სწორედ ის გზა, რომელიც ჩვენი წინაპრების არჩეულია და ჩვენ ამ გზაზე ყოველთვის მივდიოდით, ამ სივრცის ნაწილი ყოველთვის გახლდით, სამწუხაროდ რაღაც მოვლენების გამო ჩამოვცილდით ამ გზას, როცა ვიყავით რაღაც იმპერიის ნაწილი და ჩვენ ახლა ვუბრუნდებით ჩვენს ოჯახში, ჩვენ სახლში ბრუნდებით და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენმა მოსახლეობამ იცოდეს
აი ამ გზის უალტერნატივობაზე რა სიკეთე მოაქვს ევროკავშირს როგორც ეკონომიკურ ნაწილში მის არაერთ მნიშვნელოვან პროექტს ეს იქნება ემპარდი თუ სხვა ასოცირების ხელშეკრულებით ნაკერს ვალდებულებებს რომელიც არის ორმხრივი იცოდეთ შემოსახლებამ თუ როგორ გაიზარდა მაგალითად ქართული პროდუქციის გატანა ევროკავშირის ბაზარზე 68%-ით არის გაზრდილი ის აღემატება სამჯერ ნებისმიერ სხვა ქვეყანაში გატანილ პროდუქციას ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რომ ჩვენ ყველას გავაგებინოთ რომ ეს ურთიერთობები ორმხრივი მარტო ჩვენი სურვილი არ არის რომ რაღაც გაერთიანების წევრები ვიყოთ ეს არის სწორედ ევროკავშირის მხრიდანაც ძალიან მეგობრული და გულწრფელი ინტერესი რომ ჩვენ როგორც პარტნიორები ჩვენ როგორც მათი მეგობრები და ამ სივრცის ნაწილი ვიყოთ სრულად ინტეგრირებული ამ ძალიან მნიშვნელოვან გაერთიანებაში რასაც ევროკავშირი გულისხმობს რადგანაც მივახციოთ იმ სტანდარტებს, იმ ეკონომიკურ სტანდარტებს იქნება თუ ინფრასტრუქტურულ თუ სხვა განათლების საკითხებში თუ გარემოს დაცვის საკითხებში, რომელიც ევროკავშირშია და რომელიც ჩვენ ასე მოგწონს და დამეთანხმებით არაერთი ჩვენი თანამოქალაქე მიისწრაფვის იმისაკენ რომ თქვა დამკვიდრდეს ევროკავშირის რომელიმე ქვეყანაში იცხოვროს თუ ისწავლოს და ასე შემდეგ. ამიტომ ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი პარტნიორის ხელწერა ასეთია რომ გვეხმარება, გვიდგას გვერდში რომ ჩვენთანაც ის სიკეთე შევქნათ ის საოცარი გარემო შევქნათ რომელიც არის დღეს ევროპის არაერთ ქვეყანაში შექმნილი და მაქსიმალურად ჩვენს თანამოქალაქეებს ჰქონდეთ სურვილი რომ აქ დარჩნენ, აქ იცხოვრონ, აქ იმუშაონ და ერთად ვაკეთოთ ჩვენი სამშობლოსთვის მნიშვნელოვანი საქმე. გასაგებია, კიდევ ხო არ დავამატებდით, აი უფრო რომ ჩავუხმავდეთ რა სარგებელი მოაქვს საქართველოს ევროინტეგრაციის პროცესს. საკმაოდ ისაუბრეთ, მაგრამ სარგებელი არის ძალიან პირდაპირ ჩვენს ყველა თანამოქალაქეზე ასახული. ეს გულისხმობს როგორც ძალიან მარტივად რომ ვთქვათ, მაგალითად, კახელი გლეხისთვის რა სარგებელი შეიძლება მოიტანოს ევროკავშირი, ხო? ძალიან მარტივია აქ ჩვენ კარგად მოგვიხსენება რომ ყურძენი და ღვინო არის კახეთისთვის საარსებოდ მნიშვნელოვანი და ეს არის ყველაზე პოპულარული სოფლის მეურნეობის დარგებიდან ყველაზე განვითარებული. ევროკავშირის 9 მილიარდიანი ბაზარი არის გახსნილი ქართული ღვინისთვის და თავისუფლად შეუძლიათ გაყიდონ სტანდარტების მიხედვით ჩამოსხმული ღვინო ჩვენმა კომპანიებმა. შესაბამისად, ამ კომპანიებს სჭირდებათ ყურძენი გლეხისაგან და ნებისმიერ გლეხს შეუძლია რომ მოიტყვან თავი ისჩინოს მისი მოყვანილი ყურძნით, როცა არ იქნება მას შიში, სად წაიღოს ეს მოყვანილი ყურძენი, სად მიიტანოს, რა სარგებელი მიიღოს ამისაგან. და ამისი ძალიან კარგი მაგალითები ვნახეთ. ჩვენ ვნახეთ რომ არც ერთ კომპანიას, რომელიც კიდევ ერთხელ ხასხასმით ვამბობ, აკმაყოფილებს იმ სტანდარტებს, რა სტანდარტებიც აუცილებელია ევროკავშირის ბაზრისთვის, არ შექმნია ღვინის და გაყიდვის პრობლემა ევროკავშირის ტერიტორიაზე და ძალიან დიდი სარგებელი ნახავს ჩვენმა თანამემამულეებმა ამით. იგივე თაფლთან დაკავშირებით ჩვენ ვიცით რომ თაფლზეც მოხსნილია მაგალითად სრულად პრობლემა და შეუძლია ჩვენ მეწარმეს გაიტანოს თაფლი ევროკავშირის ბაზარზე გაყიდვა. თქვენ იცით რომ მოხდა ისტორიულად მნიშვნელოვანი რამ და ფოთისთვის და სვისპრეთისთვის ძალიან საჭირო ამბავი რაც გულისხმობს თევზზე ყველანაირი შეზღუდვის მოხსნას და ქართულ წყალში დაჭერილი თევზი შეუძლიათ რომ სტანდარტების დაცვით იქნას გასული ევროკავშირში და ევროკავშირის ბაზრისთვის მიწოდებული და კიდევ არაერთი სხვა პროდუქტი შორს წაგვიყვანს ამის ჩამოთვლა. აი თუნდაც ეს კონკრეტული სარგებელი რა სარგებელი არის რამოდენიმე ხილის სახეობა, იგივე კენკროვანი ხილი, ჩვენ ვიცით მოცვი, ლურჯი მოცვი, რომელიც გადის უკვე და იგივე სამეგრელოს ტერიტორიაზე არაერთი სათბური არის, იგივე ევროკავშირის თანადგომით, ემპარდის თანადგომით გახსნილი ემპარდის პროექტის ფარგლებში, რადგანაც გადის ეს პროდუქცია, იგივე ქართული მწვანილი იქნება თუ ხილი იქნება და მთელი რიგი პროდუქტებისთვის უკვე ძალიან სრულად არის თავისუფალი ევროკავშირის ბაზარი. კიდევ ერთხელ ვამბობ, 9 მილიარდი მოსახლის მაღალ მშვიდობიანობის მქონე მოსახლის ბაზარი, სადაც შეგვიძლია რომ ჩვენ ეს პროდუქცია თავისუფლად გავყიდოთ. ეს სუფთა ეკონომიკურ ნაწილზე რა ვისაუბრეთ. რომ აღარაფერი ვთქვათ, სახელმწიფოებრივ მხარდაჭერაზე, მაგალითად სამართალ წარმოების კუთხით, კანონის უზენაესობის, დემოკრატიული ფასეულობების დაცვის, გარემოს დაცვის ჩვენ ყველას გვინდა რომ ჯანსაღ გარემოში ვიცხოვროთ და ჩვენ ყველას გვინდა რომ უსაფრთხო გარემოში ვიცხოვროთ. ამ კუთხითაც ძალიან გვეხმარება ევროკავშირი მაქსიმალურად არაერთ პროექტს ახორციელებს ამ მიმართულების მხარდასაჭერად. ისევე როგორც ინფრასტრუქტურის მხარდასაჭერად. თქვენ იცით რომ თუნდაც ქალაქ თბილისის ავტოპარკი სრულად განახლდა ევროკავშირის მხარდაჭერით და ის ლამაზი ვთქვათ ავტობუსები რომელშიც ჩაჯდომაც ყველას სასიამოვნოა ეს ყველანაირი კომფორტით აღჭურვილი სწორედ მათი დახმარებით იქნა გადმოცემული რომელიც ასევე ეკოლოგიურ გარემოს ძალიან უფრთხილდება. ეს იქნება ვთქვათ სხვადასხვა იგივე ჩვენი დაცული ტერიტორიების გამწვანების თუ სხვა მხარდაჭერით, რომელიც
ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ ვიცით რომ დაბინძურების კუთხით, ჰაერის დაბინძურების კუთხით იგივე საქართველოს დედაქალაქი არის ერთ-ერთი მოწინავე ადგილზე მთელ მსოფლიოში და იგივე ევროკავშირი გვეხმარება არაერთი პროექტის მეშვეობით რომ მაქსიმალურად იქნას ეს ზიანი შემცირებული და თქვათ რაღაც ალტერნატიული წყაროები იქნას შემოთავაზებული, იგივე მტვრის გაწმენდის იქნება თუ თქვათ ჰაერის დაბინძურების დონის დაწევის. იგივე ენერგეტიკული კუთხით ეს ცალკე თემაა სრულიად. კიდევ ერთხელ თუგივე ესი ენგურხესი სამგრელოს ტერიტორიაზე არის სწორედ და ვიცით რომ ეს უნიშნულოვანესი ენერგო წყაროა როგორც ოკუპირებული აფხაზეთისთვის ისევე დანარჩენი საქართველოსთვის. ამიტომ ამ მიმართულებითაც ძალიან მნიშვნელოვან ნაბიჯებს გავს ევროკავშირი ენერგოეფექტურობის გაზრდის კუთხით და იგივე ჩვენ შეგვიმჩნევია კარგად თუნდაც გორთან მყოფი ესე იგი ჰაერის სპეციალური სადგური, ქარზე სადგური, ელექტროსადგური, რომელიც იგეგმება რომ თქვა აღნიშნული მმართველობა გაძლიერდეს, რაც შეიძლება უსაფრთხო ელექტროენერგია იყოს მიღებული ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებისთვის. კიდევ ერთხელ ძალიან შორს წაგვიყვანს ეს ჩამონათვალი რომ თქვათ რა მხოლოდ სარგებელს ვიღებთ, რო აღარაფერი ვთქვათ, მაგალითად უვიზო მიმოსვლაზე და ამ ნაწილზე, რომელიც სრულად ცალკე და ახალი გამოწვევაა ჩვენი ქვეყნისთვის. გასაგები, აი რა წესები უნდა დავიცვათ უვიზო მიმოსვლისთვის და რა შედეგები მივიღეთ დღეისთვის? რაც შეეხება სწორედ უვიზო მიმოსვლას და იმ წესებსა და პროცედურებს, რომელიც ამ კუთხით არის ძალიან მნიშვნელოვანი, ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ უვიზო მიმოსვლა ეს არის უდიდესი მონაპოვარი, რომ იტყვიან ჩვენი თანამედროვე საზოგადოების, ჩვენი სახელმწიფოს მონაპოვარი, ჩვენი ხალხის მონაპოვარია. ეს არის დამსახურებული წარმატება ჩვენი სახელმწიფოსი, რადგანაც ევროკავშირის შენგენის ზონის ქვეყნებში ჩვენ 28 მარტიდან შეგვიძლია უკვე საქართველოს სახელმწიფო პასპორტით გადავკვეთოთ საზღვარი უპრობლემოდ და 90 დღე ნახევარი წლიდან, ანუ 180 დღიდან 90 დღე ვისარგებლოთ აი ამ უვიზო მიმოსვლის უფლებით. ეს არის დამეთანხმებით უდიდესი სიხარული და წარმატება ჩვენი ქვეყნის. აუცილებელია ყველას გვახსოვდეს, რომ ეს 90 დღიანი უფლება 180 დღიდან და მთელი წლიდან 180 დღის გამოყენების უფლება, ანუ 360 დღიდან სულ შეგვიძლია 180 დღე გამოვიყენოთ, მაგრამ კიდევ ერთხელ 180 დღიდან 90 დღე არის ერთიანად გნებავთ ნაწილ-ნაწილ. გამოყენების უფლება არ გულისხმობს, მე მინდა ჩვენს მაყურებელს განსაკუთრებით უთხრა, არ გულისხმობს სამუშაოდ წასვლის და დარჩენის და დარღვევის უფლებას. ეს არის ტურისტული მიზნით მოგზაურობა აი ამ 90 დღის განმავლობაში. ეს გახლავთ იმედი არავის დაჭირდება და სამკურნალოდ წასვლა 90 დღემდე. იგივე სასწავლო კურსებზე წასვლა, რომელიც არაუმეტეს 90 დღის არის. ეს გახლავთ უბრალოდ ახლობლების მოსანახულებლად ჩასვლა. ეს არის კიდევ ერთხელ ძალიან კარგი საშუალება ბიზნეს შეხვედრებისთვის, სამეცნიერო კონფერენციებისთვის, სხვადასხვა გაცვლით პროგრამებში მონაწილეობისთვის. ეს არის სრულიად ახალი საშუალება ჩვენი ქვეყნის მოსახლეობისთვის, რომ მაქსიმალურად ვიგრძნოთ, რამდენად ვართ აი ამ საერთო კულტურული ცივილიზაციის ნაწილი, რასაც ევროპა ქვია, რასაც ევროკავშირი ქვია, შენგენის ზონა ქვია. ყველა ქვეყნის კარი ჩვენთვის ღია ამ ტერიტორიაზე, რომელიც არიან შენგენის შეთანხმების წევრები, ამას ხაზგასმით აღნიშნავ, და არიან ევროკავშირის წევრები. უბრალოდ ევროკავშირის ორი წევრისაგან არ ეხება ის სასაზღვრო პროცედურები მხოლოდ დიდი ბრიტანეთსა და ირლანდიის მხარეებს, ქვეყნებს, დანარჩენ 30-მდე სახელმწიფოა, მათ შორის არიან ევროკავშირის წევრობის კანდიდატი ქვეყნები და მათ შორის გახლავთ შენგენის წევრობის კანდიდატი ქვეყნები, რომლებიც სადაც შეგვიძლია უპრობლემოდ ვიმოგზაუროთ, მოვინახულოთ ეს უდიდესი ცივილიზაცია, დავწუნდეთ რამდენად ტრადიციულია იქაურობა, დავწუნდეთ რამდენად ლამაზია, რამდენად ჩვენაირი ადამიანები ცხოვრობენ, თავისი თავისებურებებით, კულტურული განსხვავებულობით, მაგრამ საერთოდ ფასეულობით, რა ფასეულობით გულისხმობს ურთიერთპატივისცემა, თავისუფლების სიყვარული, სახელმწიფოს სიყვარული, ოჯახების პატივისცემა და ასე შემდეგ. ძალიან მრავალფეროვანია და სწორედ ევროკავშირის თეორიით ეს არის, რომ ერთიანობა არის მრავალფეროვნებაში, ასე რომ ყველას უსურვებ, რომ გამოიყენოს ეს შესაძლებლობა, ამის ძალიან კარგი საშუალებები არსებობს, იმოგზაურონ, ნახონ ახლობლები, გაიგონ მეტი, ისწავლონ და მიიღონ ეს სიკეთე უვიზო მიმოსვლისაგან. გასაგებია. რა სახის მითები ვრცელდება ბატონო გიორგი ნატოსა და ევროკავშირის მიმართულებით და როგორც ცდილობს საინფორმაციო ცენტრი ანტიდასავლურ პროპაგანდასთან ბრძოლას? უკვე როგორც ვისაუბრე, არაერთი თავისებურებას ვაწყდებით მთელი საქართველოს მასშტაბით ამ კუთხით, რაც გულისხმობს მითებს და რაღაც სკეპტიკურ შეხედულებებს, როგორც ევროკავშირზე, ისე ნატოში მიმავალ გზაზე.
და ეს ბუნებრივიც არის, რადგანაც პროპაგანდა და პირდაპირ უნდა ვთქვათ, რუსული პროპაგანდა ძალიან აქტიურ ფაზაშია, როგორც საქართველოში, ისევე ყველა იმ ქვეყანაში განსაკუთრებით, რომელიც დასავლური ფასეულობების გამზიარებელი, რომელიც დემოკრატიული პრინციპების ერთგულია, რომლებიც სახელმწიფოებრიობის ერთგულია და ჩვენ და სამწუხაროდ გვიწევს აი ამ მორგებულ მითებთან ბრძოლა არა პროპაგანდითვე. არამედ კიდევ ერთხელ ვამბობ, ჭეშმარიტი ნამდვილი ინფორმაციით ჩვენ არაფერი საპროპაგანდირო არ გვჭირს, რომ ახლა მომახდინოთ ევროკავშირს და ნატოს პროპაგანდა, რომ აი ესეთი კარგია თუ ის. ძალიან მარტივად იმ მითს, რომელიც ისმება ხოლმე, თქვა და არის ხოლმე შეხებულება, რომ ის მაგალითად თქვა ნატოში გაწევრიანება გამოიწვევს ტერიტორიულ მთლიანობაზე უარის თქმას. და ამას დარწმუნებით იძახიან, რომ აი არ გვინდა ჩვენ ნატოში გაწევრიანება. უსვამ კონკრეტ შეკითხვას ამ ადამიანს. სად ნახეს, რომელი საკანონმდებლო აქტი ნახეს, რომელი სადამფუძნებლო დოკუმენტი ნახეს ნატოსი, რომელი რეკომენდაცია ნახეს ნატოსი, სად ნახეს მსგავსი სიტყვიერი თქვათ გამოხატულება მაინც რა თქვენ თუ გაწევრიანდები თქვენ ვარ პირიქით ნატოში გაწევრიანება ეს გულისხმობს მაქსიმალურად სუვერენიტეტის პატივისცემას, მაქსიმალურად ტერიტორიების მთლიანობის პატივისცემას და აქედან გამომდინარე ჩვენი ნატოში გაწევრიანება არის მიმართული იქითკენ რომ ყველა ის სახელმწიფო რომელიც უკვე ნატოს წევრი არის ეს 29 ქვეყანა გახლავთ როგორც ვიცით უჭერს მხარს სწორედ ქვეყნის ტერიტორიულ მთლიანობას, რადგანაც ისინი დემოკრატიული პრინციპების გარეშე ტერიტორიული მთლიანობის პატივისცემის გარეშე ვერ მოხვდებოდნენ ამ გაერთიანებათა ერთობაში. ამიტომ კიდევ ერთხელ მე ზუსტად მჯერა რომ ჩვენი სახელმწიფო უცებად გახდება ნატოს წევრი ჩვენს ძმებთან, აფხაზებთან, ოსებთან ერთად და ვიქნებით მაქსიმალურად უსაფრთხო გარემოში, მაქსიმალურად დაცულ გარემოში ყველანი ერთად. აქედან გამომდინარე ეს მითი ვერანაირ კრიტიკას ვერ გაუძლებს ისევე როგორც მითი მაგალითად თუ ჩვენ გვინდა ევროკავშირში გაწევრიანება უარი უნდა ვთქვათ ფასეულობებზე, ტრადიციებზე და რაღაც კულტურულ იდენტობაზე. პირიქით, ჩემო ბატონებო და ქალბატონებო, მე მინდა ყველას უთხრა რომ ძალიან მარტივია მივხვდეთ რამდენად ტრადიციულია, რამდენად კულტურულია ევროპა, თუნდაც ნებისმიერი ერთი ჩასვლით დავწუნდეთ რამდენად თვითმყოფადია, რამდენად აფასებენ ისინი თავიანთ კულტურას, ტრადიციებს, ფასეულობებს, ასე რომ არანაირი საფუძველი მსგავსი მითების გავრცელებას არ აქვს გარდა იმისა, რომ იცის ჩვენმა არაკეთილის მოსურნემ, ჩვენ რამდენად ტრადიციული ერი ვართ, რამდენად გვიყვარს ჩვენი კულტურა, ჩვენი ფასეულობები და როგორც ცდილობენ, რომ სწორედ იმ საკითხებზე მოახდინონ რაღაც მითების გავრცელება, რომლებიც ჩვენთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. ამიტომ ჩვენ კარგად უნდა დავფიქრდეთ, სანამ რაღაც განწყობა შევიქმნით, რამდენად შეესაბამება ესათვის გავრცელებული ინფორმაცია რეალობას და ჩვენ შეგვეძლოს ღირსეული პასუხის გაცემა, რადგანაც კიდევ ერთხელ ვამბობ, ევროკავშირისკენ მიმავალი გზა და ნატოსკენ მიმავალი გზა ეს არის ქართული სახელმწიფოს დაცულობისკენ, უსაფრთხოებისკენ, განვითარებისკენ მიმავალი გზა და ეს არის სწორედ ალტერნატიო საშუალება ჩვენი ძალიან ისტორიული და კულტურული ქვეყნისა. დიდი მადლობა ბატონო გიორგი, რომ გამონახეთ დრო, მობრძანდით ჩვენთან და მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა. ამით ჩვენი გადაცემა დასრულებულია. მე მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით.